მინდა გესაუბროთ დღევანდელ აქციაზე ქართული ახალგაზრდების, რომელსაც სამოქალაქო აქტივობის კლუბი ჩვენ შეუერთდით. აქ არიან წარმომადგენლები ქართული ახალგაზრდების იმ ჯგუფისა, რომელიც აქციას მართავს დღეს და ეს ახალგაზრდები ყველას კარგად ახსოვს მათი აქტიურობა. დღეს 13 საათიდან ვიკრიბებით ყოფილი პარლამენტის შენობის წინ და ქართული ახალგაზრდები შემდეგ თვითონ მოგახსენებენ რა თემაზე იქნება აქცია. ეხა ორგანიზატორების მხრიდან ჯობია რომ იყოს ამაზე კომენტარი გაკეთებული. ჩვენ პირადად ყველანაირად ვცდილობთ რომ გვერდში დავუდგეთ ამ ახალგაზრდებს. მე პირადად თვითონ 22 წელს გახლავართ ვართ და მეც ახალგაზრდა ვარ. ანუ მეც მათ გვერდში ვარ. მე პატიმრებთან მახშირი ურთიერთობა ვიყავი კიდევაც შესული და ჩემი ინფორმაციით, ანუ იმ პატიმრებთან, რომლებთანაც მე მაქვს უშუალოდ ურთიერთობა, იმ პატიმრებიდან არავინ არ შიმშილობს. უბრალოდ არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც შიმშილობს და როდესაც მექნება მათთან კავშირი და ანუ დავლაპარაკები, შემიძლია კომენტარის გაკეთება. ეხლა კომენტარის გაკეთება არ შემიძლია ამჟამად, იმიტომ რომ რაც არ ვიცი იმას ვეკითხო. ქართული ახალგაზრდები ვაცილებთ 2013 წელს და 2014 წელს ვეგებებით და მოვითხოვთ ახალი მთავრობიდან, რომ დაიწყოს სააკაშვილის და ზოგადად ნაციონალური მოძრაობის საქმების განხილვა და მათი გასამართლება სამართლებრივად. აქციაზე გვერდებიან ახალგაზრდები, რომლებიც იზიარებენ ჩვენ აზრს, ასევე გვერდება სამოქალაქო აქტივობის კლუბი, რომელსაც ვუხდით მადლობას იმისთვის, რომ დაგვეხმარნენ და ყველანაირად გვერდში მიდგანან და დანარჩენი რა აქციაზე ვნახავთ დანარჩენს. ამ თემას ჯერ არ გვიშელია ჩვენ, თუმცა ალბათ შეუერთდებით. ჩვენ ახალგაზრდა დიახ, ბოლო 5 დღის განმავლობაში დავიწყე ჩვენ მსვლელობები მთელი საქართველოს მასშტაბით. ვიყავით ზუგდიდში, ქუთაისში, ბათუმში, მიხეილ სააკაშვილის რეზიდენციასთან და მართავდით აქციებს. მიშა დაგრჩა 5 დღე, დაგრჩა 4 დღე და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ ჩამოფეისბუქი ჩავიკრიბეთ ახალგაზრდები ჯგუფიდან, ჯგუფი იყო რაღაც გაკეთებული და იქიდან ჩამოყალიბდით, მე რაიონებს შეგვეხმიანე, რომ ჩვენც გვინდაო იქნება ჩამობრძანდეთო და ახაც ჩავატაროთ თუ რაღაცებიო და ასე შევიკრიბეთ და ესე დავიწყეთ მოღვაწეობა. დიახ, ახალგაზრდების სტუდენტების. ნახევრად საზეიმო ვითარებაში იქნება. დიახ, როგორ ყოფილა ახალგაზრდებით, სტუდენტებს ველოდებით პირველ რიგში. გვერდებიან ასევე შუახნის ადამიანები, მოხუცებიც გვერდებიან. დაინტერესება დიდია, დაახლოებით 700 კაცამდე ველოდებით, ანუ უფრო მეც. არ კერძოდ რომელიმე პოლიტიკოსს რო გვერდებოდეს, მაგას გამოხმარება არ ქონია. დაახლოებით ერთი კუია გულანახევარ. ანუ ეს არის განპირობებული იქიდან, რომ საზოგადოების სადაც ჩვენ გვიწევთ რეალი. საზოგადოების უმრავლესობის აზრი არის ესეთი, რომ დაისაჯოს ეს უკვე ყოფილი ხელისუფლება. კონკრეტულად ყველა თანამონაწილე არის, ვინც ამას იზიარებდა, ესრებოდა, როგორც მინიმუმ ჰქონდა ინფორმაცია, რომ ეს დანაშაულებრივი ჯგუფი მოქმედებდა და თავისთავად ყველა, ვინც მათ ჯგუფში შედიოდა. კი ბატონო, დავიწყოთ 2007 წლიდან, იგივე პოლიტპატიმრების თემა შეგვიძლია შევეღოთ.
მკვლელობები ქუჩაში შეგვიძლია გავიხსენოთ, თუ ეს არის როგორი თემა არის, თუ აი ფიზიკურად 20 დიდი რო ქონდეს ადამიანის ხელებზე, მაინც არ ეხებოდი ჩამოსათვლელად და აქედან გამომდინარე, დაინტერესდა საზოგადოება იმით, რომ უნდა დაისაჯოს თუ არა და საპოლიტიკაში მივედით იმ აზრამდე, რომ ჩვენ ვითავოთ ეს ორგანიზება, გაუწიოთ ამ დღევანდელ დღეს და შევასრულოთ ესე თქო საზოგადოების დაკვეთა. დავამატებდი, რომ ესეთი რეჟიმის შემოქმედ ადამიანთან მიმონი გამოძიებას ისედაც უნდა ქონდეს რაღაც კითხვა. ამას არ ჭირდება კონკრეტული საქმე ჩამოთვლა, თუნდაც ზურაბჟვანიანის კვლევებიდან დავიწყოთ, სამგრელიანის საქმე ავიღოთ, თუ რატომ შეიწყალა კვლელები პრეზიდენტმა, რატომ მოხდა მუხლის გადახალისება, რატომ იყვნენ ეს ადამიანები ისეთ კომფორტში, რატომ გადიოდნენ ციხიდან გარეთ და სპეცოპერაციებს რატომ ატარებდნენ, უამრავი საქმე არის და მე ამიტომ შევარდი ამ ახალგაზრდების მოთხოვნას, რომ იგივე ასვი აზრდება და იგივეს ვიზა პატარაობიდან მეც ამაზრდება. საქმეში ამხოს როგორ ითხოვს, იმიტომ რომ ეს არ არის.